analitika Selene Kvanjilashvilitan ertadmian saqamos ise vqdebit ertmanets TV pirlze. Irlandiel investors sakartvelos mokhalake Jeffrey Kentis, romelsats gardabnis munitsipalitetis sopel Telechi, sakhamtsiposgan mitsi shezena surda, magram veriqida sakhamtsipo khonebis eronuli saagentos mimart gargveuli kitkvebi aqs. Biznesmenis tkhovnit misi keisi saertashorso gamjuralobas sakartvelom sheistsavla da qulebis shedegat daasqna rom gardabnis munitsipalitetchi mitsis privatizebis protsesshi korruptsiis nishnebi იკვეთება. აღნიშნული საქმის მოკლე აღწერა ასეთია. 2015 წლის სექტემბერში ბიზნესმენი ჯეფრი კენტი გარდაბნის მუნიციპალიტეტში სოფელ თელეჩი მიწის ნაკვეთის შეძენით დაინტერესდა. თავდაპირველად სააგენტომ ადგილობრივი თვითმმართველობის თანხმობით მიწის ნაკვეთი აუქციონზე გაიტანა, თუმცა სახსრების არქონის გამო დაინტერესებულმა მხარემ მიწა ვერ შეიძინა. მოგვიანებით 2016 წლის მაისში ჯეფრი კენტი მისი წარმომადგენლისა და კომპანია Wells Sam-ის სახელით კვლავ სცადა მიწის შეძენა, ამჯერად მთლიანი მიწის ნაკვეთი ის მხოლოდ ერთი ნაწილის. თუმცა ამის შემდეგ დაიწყო პროცედურების ვადების დროში გაჭიმვა, რის შემდეგაც საბოლოოდ მან მისთვის სასურველი მიწის ნაკვეთი ვერ შეიძინა. როგორც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ჯეფრი კენტისთან ინტერვიუების შედეგად გამოიკვლია, ამავე პერიოდში ამ მიწით სხვა პირებიც დაინტერესდნენ. საბოლოოდ სააგენტოსა და ადგილობრივი თვითმმართველობის ხმელებების გამო ინვესტორმა იმ მიწის ნაკვეთის შეძენა ვერ შეძლო. 2017 წლის თებერვალში კი მიწის ნაკვეთები ფიზიკურმა პირმა, ნეიროქირურგმა ირაკლი ოთარაშვილმა რომ შეიძინა. თემამ თუ დაგაინტერესათ, სრულად შეგიძლიათ ანალიტიკის 3 საათიან გამოშვებას უყუროთ, სადაც ყველა მხარის პოზიციას მოისმენთ. სასოფლო სამეურნეო მიწების უცხოელებზე მიკიდვის აკრძალვასთან დაკავშირებით ბიზნეს ასოციაციას შეაზრები ორად გაიყო. ამის შესახებ ბიზნესმენმა საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტმა ლაშა პაპაშვილმა დღეს ექსკლუზიურად ანალიტიკის შუადგის ეთერში განაცხადა. მისი თქმით, ის ბიზნესმენთა იმ ბანაკშია, ვინც მიწების გარკვეული პირობებით და რეგულაციებით გასხვისების მომხრეა. ეს წესები უნდა გავრცელდეს როგორც უცხოელებზე, ისე ქართველებზე, ამბობს ლაშა პაპაშვილი. სამწუხაროდ და საბედნიეროდ მომხრევარ რეგულაციებს. ანუ გავიყავით ბიზნეს ასოციაციაში, ანუ მსხვილი ბიზნესი გაყოფილია აქ, რომ ნაწილი თვლის, რომ არანაირი შეზღუდვა არ უნდა იყოს, მე ვთვლი, რომ აუცილებლად უნდა იყოს შეზღუდვა. პირველ რიგში უნდა აიგრძელოს, რომ სასოფლო სამეურნეო მიწა განაშენიანებისთვის ვერ გამოიყენება. მე ვიმუშავე 2 წელი ერთ-ერთ მიწაზე, იქ იყო თავის ლაბორატორიული ანალიზებით ამ ქვეყანაში ხო არკეთდება, ეს რამდენი წელია უკვე ჩავარდნა 50 წლიანი გეპი გვაქვს რა, რომ კლასიკურად სტანდარტებით განვითარდეს სასოფლო სამეურნეო მიწა. ყოველად უარგისი მიწა იყო, დაახლოებით ჩემმა ექსპერტებმა მეტყვეს, რომ 10 წელი დაგჭირდება, რომ ეს მიწა მიწას დავამსგავსოთ. 750 ჰექტარი გავამასივე და იყიდა უცხოელმა. და იმის შემდეგ 3 წელია და ხელი არ უხლია. იყიდა უბრალოდ ზედმეტი ფული ქონდა, არც არავინ გადაამოწმა რა, რისთვის არაფერი პირობა არ დაუსვეს და ეგრე ვთქვათ შეინახა მიწა მომავლისთვის. შეზღუდვა რაც უნდა იყოს, ესე ვთქვათ, უმიზნოდ ყველაფერი გეგმის გარეშე ამ ასეთ პატარა ქვეყანას, რომელსაც ასეთი პრობლემები აქვს სასოფლო სამეურნეო პროდუქციის, უმიზნოდ არ უნდა გაიყიდოს. კონსტიტუციიდან 94-მე მუხლის ამოღებასთან დაკავშირებით ლაშა პაპაშვილს მკვეთრად გამოხატული პოზიცია არ აქვს. როგორც ანალიტიკის ღია ეთერში დღეს ისაუბრა, კარგია მუხლი კონსტიტუციაში დარჩეს, მაგრამ თუ ეს არ მოხდება, ამის გამო ბიზნესი არც ხელისუფლებასთან და მით უმეტეს არც ერთმანეთთან დაპირისპირებას არ აპირებს. გაიზრდება თუ არა გადასახადები მას შემდეგ, რაც ამ მიზნით რეფერენდუმის ჩატარება საჭირო აღარ იქნება. ლაშა პაპაშვილი ამბობს, რომ ბიზნესი ხელისუფლებას არ უნდა ენდოს და არც ის ენდობა და არც არასდროს ენდობოდა. კი იყო რა არ შევხებოდით, მაგრამ არის სხვა პოლიტიკური, რა ვიცი, და მიზნები არის, რო არ შევხებოდით ჯობდა, მაგრამ თუ საუბარია, რომ მაინც და მაინც უნდა გაუქმდეს ესა, ჯობია, რომ რაღაცა ადამიანს ეს ბიზნესი შევრო, აი ეს ყისიერი გადაწყვეტილებები არ მოხდეს, რომ აი ხვალ აღარ იქნება. რეალურად თქვენ გაქვთ მოლოდინი და ენდობით მთავრობას, რომ ის არ გამოიყენებს ესე ვთქვათ ბოროტად იმ ფაქტს, რომ ანუ რეფერენდუმი აღარ იქნება საჭირო გადასახადების გასაზრდელად და არ გაზრდის სამყაროს. კლასიკური პასუხი ამაში არის და ყველა სოფლის ყველა კუთხეში დაგიტაცურებენ, რომ ბიზნესმენები მთავრობას არ უნდა ენდონ. ეს კლასიკურად და ესე ვთქვათ ესეთი პასუხია, რომელიც პირდაპირ არ უნდა გაიგოს არც ობიუატებმა, არც თავრობამ და არც ბიზნესმენ. რა თქმა უნდა, მე არასოდეს არ ვენდობი. არც ეს თავრობას ვერ ვენდობი რა, უბრალოდ ეს ჩემი გამოცდილება, დაწყებული საბედნიერო და სამწუხარო თქვენ ახსენეთ 24 წელსა გავაკეთე პირველი გარეგნობა, ჯერ კიდევ არ იყო კომპარტია ჩამოშლილი და ამდენად
დღესაც ხშირად ხვდები ვაღებ კარებს და შეიძლება ეტყვი და არა არ შეიძლება პასუხობენ ჩინოვნიკები. ისევ ბიზნეს თემით განვაგრძობთ გამოშვებას მიკროსაფინანსო სექტორში მიმდინარე მოვლენებს გამოგეხმაურებით დღეს ანალიტიკის ეთერით ახალი რეგულაციები გამსხვილების ტენდენცია ეს იქნება ჩვენ სტუმართან სასაუბრო ძირითადი თემები მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციის ხელმძღვანელი ბესიკ შენგელია მიერთდება სტუდიაში ბესიკ მოგესალმებით ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ მიკროსაფინანსო სექტორზე გამსხვილების ტენდენცია ბევრს საუბრობთ ამაზე ვაკვირდებით კონკრეტულ მაგალითებს რამ მოიწვია ეს ტენდენცია. დიდი მადლობა მოწვევისთვის, დიდი ხანი არ შევხვედრივართ, ასე ამონა თქვენს ეთერში სტუმრობა, როგორც ყოველთვის. იცით რა, ეს ალბათ ერთ-ერთი ვარაუდია, თორემ მე ნამდვილად ვერ ვიტყოდი, რომ ეს გამსხვილების ტენდენცია. მე თუ დამეხმარებით კონკრეტულად რას გულისხმობთ? გულისხმობთ იმას, რომ რეალურად საბანკო მიკროსაფინანსო სექტორიდან ჩვენ ვაკვირდებით საბანკო სექტორში მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ესე ვთქვათ გადანაცვლებას, ხო? ანუ კრედოს მაგალითი გვაქვს მაგალითად, როდესაც ის მიკროსაფინანსო ორგანიზაციიდან გადაკეთდა კომერციულ ბანკად და ასევე კიდევ რამდენიმე მაგალითის მოყვანაც შეიძლება. სწორედ ამ ტენდენციაზე ვსაუბრობთ, როდესაც მიკროსაფინანსო სექტორი ესე ვთქვათ ირჩევს იყოს გადავიდეს ესე ვთქვათ უფრო რეგულირებულ ველში და გახდეს კომერციული ბანკი. რა იწვევს ამას? გასაგებია, წარმატება მინდა უსურო კრედოს. ხშირ შემთხვევაში ეს საკმაოდ ლოგიკური გაგრძელება მიკროსაფინანსო შემთხვევისთვის. ესე ვთქვათ საქართველოს მაგალითზე კრედო არ არის პირველი ორგანიზაცია, მე მახსენდება პირველი, ვინც ეს ამიმართულებით ნაბიჯი გადადგა თავის დროზე იყო კონსტანტა, ერთ-ერთი მსხვილი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია მთლიანად რეგიონში, არა მარტო საქართველოს ლოში, ფინკაც ახლა კრედოც, თუმცა გამსხვილება მაინცდამაინც აუცილებლად არ გულისხმობს ბანკად გადაკეთებას. გამსხვილება შეიძლება განვიხილოთ იმ ჭრილში, რომ ვთქვათ, გაერთიანდეს რამდენიმე მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, ან თუნდაც სოფლიოს მაგალითზე და ან იგივე საქართველოს მაგალითზე, აი კონსტანტა ვახსენე თავის დროზე, ბევრ ბანკს აღემატებოდა საკრედიტო პორტფელის მოცულობითაც. ანუ გამსხვილება შეიძლება იყოს ჩვეულებრივად ორგანული განვითარება მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში. და თქვენ თვლით, რომ ეს ორგანული განვითარების ნაწილია და არა დაუშვათ იმ რეგულაციების დაგეგმილის თუ მიმდინარესი, რომლებიც ესე ვთქვათ შეეხება ამ ბაზარს აუცილებლად? ერთ შემთხვევაში, ანუ ორი კრიტერიუმი შეიძლება ავიღოთ. ერთი ფინანსური, რაც ლოგიკურია, როცა იზრდება მიკროსაფინანსო ორგანიზაცია და უჩნდება იმის რესურსი, რომ გადაკეთდეს ბანკად, ეს ჩვეულებრივი პროცესია. მეორე შემთხვევაში შეიძლება ვივარაუდოთ, მე არ ვიცი ხარ ერთი რა მოტივებით ხელმძღვანელობდა ვთქვათ ფინკას მენეჯმენტი ან კრედოს მენეჯმენტი ან დამფუძნებლები კონკრეტულად ვთქვათ ბანკად გადაკეთდა მის შემთხვევაში, თუმცა მე პირადად ხშირად მომისმენი ასეთი გლობალური საერთაშორისო ორგანიზაციებისგან. ფინკაც მოგეხსენება საერთაშორისო ორგანიზაცია, კრედოც World Vision ფონდის დაფუძნებულია. როგორც წესი განიხილავენ უფრო პოლიტიკურ ეკონომიკურ რისკებს, ხედავენ რომ მეტნაკლებად, მათ შორის საქართველოში მიკროსაფინანსო სექტორს მაინცდამაინც დიდად წვანიშუქი არ აქვს რეგულაციების და მთავრობის მხრიდან. შესაბამისად ამაზეც მოგახსენებთ მოგვიანებით. შესაბამისად თვლიან, რომ ბანკის სტატუსის შემთხვევაში ბევრად უფრო დაცულები იქნებიან. ეხლა რას გულისხმობ იმაში, რომ მწვანე შუქი არ აქვს მიკროსაფინანსო სექტორს, მოგეხსენებათ, რომ ძალიან დიდი ხანია მას შემდეგ, რაც კანონი იქნა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შესახებ, მეღებული ეს იყო 2007 წელს, მას შემდეგ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების დასახმარებლად საერთოდ არაფერი არ გაკეთებულა. თუმცა ძალიან ხშირად გვესმოდა საკმაოდ დაუმსახურებელი გამოსვლები და თავდასხმები მიკროსაფინანსო სექტორის მიმართ და ესე ჩვენი ვრალი არ იყო, გვაიგივებდნენ ხშირ შემთხვევაში რაღაც კაბალურ ორგანიზაციებთან, რომლებსაც რა თქმა უნდა ზიანის მეტი არაფერი არ მოჰქონდათ ეკონომიკისთვის. და საბოლოოდ ჯამში მივიღეთ რეგულაციების მთელი კასკადი, მთელი ამ 10 წლის ვაკუუმის შემდეგ უცბად რამდენიმე თვეში. თუმცა მე არ ვიძახი, რომ ეს რეგულაციები მაინცდამაინც ცუდია და განვითარებას ხელს უშლის, პირიქით ხშირ შემთხვევაში მივესალმებით. უბრალოდ ამ შემთხვევაში საუბარია ხშირ იმ რეგულაციებზე, რომელიც საკმაოდ ბუნდოვანია და კიდევ ახალ დამატებით რისკებს წარმოშობს ისგივე მომხმარებელთან ურთიერთობაში, მიკროსაფინანსო სექტორთან დამოკიდებულებაში მთავრობის მხრიდან. და რაც მთავარია, ძალიან დიდი წუხილი
წოხის გამოთქვამთ ფორმასთან დაკავშირებით, ბიზნესთან ურთიერთობის კონკრეტულად მიკროსაფინანსო სექტორთან. რომელი რეგულაციებია განსაკუთრებით მტკივნეული ამ ახალი რეგულაციების ახალი ტალღიდან? პირველი მოულოდნელი იყო ლარიზაციის თემა, რომელიც ძალაში უნდა შესულიყო 2017 წლის იანვრიდან, თუმცა გაცხადდა 2016 წლის დეკემბერში. აქ საუბარი არ არის თქვა რამდენად კარგი იყო ეს გადაწყვეტილება, ან ცუდი იყო ეს გადაწყვეტილება. ჩავთვალოთ, რომ კარგი იყო გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მეტნაკლებად კურსი თქვენ ზომავთ ეფექტს სტაბილურდა, თქვათ და თქვათ შეგვიძლია, ნუ არ ვისაუბროთ, თქვათ ეს ჯამში რისი შედეგი იყო, თქვათ ერთ-ერთი კომპონენტი, რაც დადებითად დაისახა, იყო ლარიზაციის თემა. მაგრამ ცუდი იყო ის ფაქტი, რომ ეს არის საფინანსო წლის ბოლო, როდესაც ძალიან ბევრ ორგანიზაციას, ანუ იმ ორგანიზაციებზეა განსაკუთრებით საუბარი, ვისაც დაფინანსება აქვს საერთაშორისო საფინანსო ფონდებიდან. როგორც ბიზნესში ხდება, უკვე დაგეგმილი აქვს მომდენო საფინანსო წელი, მათ შორის დათვლილია რამდენი უნდა იყოს დაბანდებაში და რესურსების წილის ლარის წილი, რამდენი დოლარი არის აღრიცხული ბიუჯეტი. ახლა რა ეფექტი მოიტანა ამ ლარიზაციამ? არა, ეფექტი ის მოიტანა, რომ ძალიან ბევრ ორგანიზაციას გაუძვირდა წვდომა, ანუ ლარის რესურსი გაუძვირდა, ზოგს საერთოდ შეეზღუდა. მაგრამ ამ ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, ანუ ყველას დარჩა ისეთ შაბეშლილება, რომ ან მიზან მიმართულად იყო ეს გაკეთებული იმისთვის, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს შექმნოდათ სერიოზული პრობლემა, ან საერთოდ არ იყო გათვალისწინებული მიკროსაფინანსო ორგანიზაცია. ორივე ვარაუს თუ გამოვთქვათ, ორივე შემთხვევაში ძალიან ცუდია, იმიტომ რომ არა ვართ განებივრებული ხო ზოგადად ქვეყანაში ეკონომიკის დივერსიფიკაციით, რომ რომელიმე სექტორი ეს ახალგაზრდებით იყოს დასასჯაგრი. კი ბატონო, კიდევ ერთი უკანასკნელი ინიციატივა, რაც არის საქართველოს ეროვნული ბანკის, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს კაპიტალის ზღრული მაჩვენებელი ეზრდება, თქო, ანუ ამ შემთხვევაში აი როგორ ფიქრობთ, ანუ ეს რა გავლენას იქონია? იცით რა, კიდევ იძახი იგივე ლარიზაციის საკითხში და იგივე კაპიტალის თემაზეც, თვითონ შინაარსზე ჩვენ იმდენად არ დავობთ, რამდენადაც საუბრობთ ფორმაზე. ანუ ბიზნესი არ უნდა ჩააყენო არაზრუს ისეთ საიტნოტურ მდგომარეობაში, როგორც ჩვენ გვიწევს ამ ბოლო დროს ესეთი რუსული გამოთქმა ბექსპრიპი აცდიომია. ფაქტიურად მთელი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში, კი ბატონო, ერთის ხო შეიძლება შევაფასოთ სექტორის დინამიურობა და მედეგობა ამ გამოწვევების მიმართ, მაგრამ უბრალოდ მე ვთქვა, წარმოვიდგენ რეგულატორის ან სახელმწიფოს ადგილას ჩემს თავს და ვთვლი, რომ მსგავსი მიდგომები დამაზიანებელია და მავნებლურია. მთავარი რაზეც ამ რეგულაციების დროს საუბარი მიდის ხოლმე არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამ ბაზარზე არის ბევრი ორგანიზაცია და წესით კონკურენცია უნდა იყოს მაღალი და წესით შესაბამისად ეს უნდა აისახებოდეს შედარებით დაბალ საპროცენტო განაკვეთებზე, მიუხედავად ამისა ამ სექტორში უფრო მაღალია საპროცენტო განაკვეთები, ვიდრე დაუშვათ იგივე საბანკო სექტორში და რიგ შემთხვევებში რამდენჯერმე უფრო მაღალი. ეს კონკურენციის ბრალია თუ სხვა რამის ბრალია? ეს არის აბსოლუტური მითი, ეს არის აბსოლუტური მითი, რომელიც შექმნილია ცალკეული მიკროსაფინანსო ან არა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ფონზე, რომლებიც რატომღაც ასოცირდებოდნენ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებას ერთის მხრივ და მეორეს მხრივ. ეს იყო, ეს არის სისუსტე იმ კანონისა, რომელიც მოძველებული, ანუ არის მთელი სპექტრი მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისა, რომლებიც თავისი ბიზნეს მოდელი, თავისი მეთოდოლოგიით, თავისი ფილოსოფიით აბსოლუტურად განსხვავდებია. თუმცა არის ძალიან ბევრი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია დღემდე, რომელიც პირდაპირ კონკურენციაში არიან საბანკო სექტორთან და ჩვენი საპროცენტო განაკვეთები არის არა თუ უფრო მეტი, ვიდრე თქვა ამ დიაპაზონში აქვთ კომერციულ ბანკებს, არამედ ხშირ შემთხვევაში არის უფრო კონკურენტულიც. მაგრამ არსებობენ ბანკები, რომლებიც არიან თქვა უფრო ცვირიანები, ან კონსერვატიულები, ან ნაკლებად მოქნილები, ან დიდები, ან მცირები, ზუსტად იგივეა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შემთხვევაში. ანუ ბატონო, თქვენ ერთის მხრივ ამბობთ, რომ მოძველებულია კანონი და მეორეს მხრივ ამბობთ, რომ ის ცვლილებები, რომლებიც იგეგმება, ვერ გავიგე, ამბობთ სწორია თუ არასწორია, მაგრამ ამბობთ, რომ ესე ვთქვა, საიტნოტურ მდგომარეობაში ვიმყოფებით. კიდევ ამბობ, მე ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ ფორმაზე. ანუ წარმოვიდგინოთ, ხო, ანუ არაფერი არ გაკეთებულა სექტორში 10 წლის განმავლობაში და უცბად 2-3 თვის განმავლობაში ვიღეთ ისეთ მკაცრ რეგულაციებს და ისეთ რთულ რეგულაციებს, რომელიც მარტივად რო ვთქვათ, გარდა იმისა, რომ ორგანიზაციას უნდა კონდეს რაღაცა დრო, ნებისმიერ ბიზნესს, ხო, რაღაც პერიოდი სჭირდება, რომ გადაეწყოს, კი ბატონო, ერთის მხრივ უწესებ ბიზნეს გამოწვევას,
თუ გადალახა ეს კარგია, იზრდება სტანდარტები, მაგრამ თუ არ გადალახავ, თქვა ბიზნესი ხდება. ანუ ვიცით რომ კიდე ვიზახე გლარიზაციის თემა ხა ვიღაც ობიექტურად აწერისთვის დიდი არაფერი არ არის, პირიქით შეიძლება კარგად იყოს შეფუთული სოციალურად წარმატებულია, მაგრამ რაკნას ორგანიზაციამ, რომელსაც უკვე სამწლიანი დაგეგმა მინიმუმ გაკეთებული აქვს, რესურსები მოსაზიდი აქვს და უცბად როგორც მინიმუმ 2%-ით ეზდება რესურსი და გარდა ამისა თვითონ კანონი იყო დისკრიმინაციული მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შემთხვევაში, რადგან ერთის მხრივ ლარზე წვდომა არ აქვს, ერთადერთი თქვათ არის ადგილობრივი კომერციულთან ბანკებთან კომერციულ ბანკებთან თანამშრომლობის თემა სხვა გარეგებებიდან ქეშკავერებით და უცბად ბანკებს აქვთ თქვათ ეს რესურსი ლარზე წვდომა, ჩვენ არ გვაქვს და ბანკი უკვე ესე მდგომარეობაშია, თან ვართ კონკურენტები, როგორც მინიმუმ შეუძლია მნიშვნელოვნად გაგიძვიროს საპროცენტო განაკვეთი ან საერთოდ არ მოგაზოდოს. მეორე ბოდიში დავამთავრებ იგივე რაც ახსენეთ თქვათ კაპიტალის ადეკვატურობის თემაზე. ძალიან კარგი მოთხოვნაა, ჩვენ ვფიქრობთ რომ საკმაოდ ადეკვატური, თუმცა ეს არ უნდა ხდებოდეს რომ მაგალითად ერთი თვით ადრე მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ შეიქმნა. შეექმნება პრობლემა. რა თქმა უნდა ბევრი შეექმნება, მაგრამ ეს ისეთი სახის პრობლემა მაგალითად ეს კაპიტალის და კაპიტალიზაციის თემა უკვე კავშირშია საკმაოდ ყმადაღებულ თემასთან, თამასუქების საკითხზე. იმიტომ რომ ერთის დეპოზიტების მოზიდვა აკრძალულია მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს და ანომამისა რაღაც ალტერნატიული რაღაც ზერეფანი გზა კი ბატონო დაჩინასობილა დეპოზიტი. ეს გზა კი ბატონო შეიძლება ჩაკეტო ოღონდ ადეკვატური მოთხოვნებით. ეხლა მაგალითად ამ ეტაპზე შეიძლება იმეც ვიტოვებ რომ ეს გარდამავალი მოთხოვნა არის ის რომ 20 ფიზიკურ პირზე მეტისგან არ შეიძლება მიიღო სახსრები და მინიმუმ 100000 ლარზე ნაკლები არ უნდა იყოს. ფაქტიურად ჩამგვდარია თამასუკის თემა. ეხლა ძალიან რთულია თქვათ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია მოიზიდოს მსგავსი თქვათ რესურსი. ერთი მოკლედ ადეკვატური იქნებოდა კაპიტალის ადეკვატურობის ეს ახსნათ რა იქნებოდა უფრო ადეკვატური. აი კაპიტალის გაზრდა, თქვათ, აი მაგალითად ეს არის ძალიან აპრობირებული, ყველასთვის გასაგები და მარტივი ინსტრუმენტი, როდესაც ორგანიზაციას თხოვ, რომ მისი კაპიტალი იყოს რაღაცა პროპორციით, თქვათ, აქტივებთან მიმართებაში ან მოზიდულ სახსრებთან მიმართებაში. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან და მადლობა თქვენ. აგვიხსენით ბევრი რამ. მადლობთ, ეს იყო ბესიკ შენგელია, მიკროსაფინანსო ბაზარი იყო ჩვენი საუბრის მთავარი თემა და ისევ ბიზნეს ამბები ბორჯომის პირველ ჩამომსხმელ ქარხანაში ახალი საწარმო ხაზი ამოქმედდა, რომლის გაშვებას საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი და ესრო გიორგი გახარიამ იტალიური კომპანია CFT-ის მიერ წარმოებული ჩამომსხმელი ხაზი კომპანია IDS ბორჯომის საქართველოს გენერალურ დირექტორთან ზაზა კიკვაძესთან ერთად დაათვალიერა და წარმოების პროცესს გაეცნო მინერალური წყლის ბრენდი ბორჯომი არასტანდარტული და ექსკლუზიური შეფუთვით გაკიდვაში მალე გამოჩნდება. ბლოკჩეინ ტექნოლოგია სადაზღვევო სექტორში შედის, ამჯერად გლობალურ ექსპერიმენტს რის კოოპერატივიც უერთდება. ეს სადაზღვევო საკონსულტაციო ფირმა, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების მასშტაბით უმსხვილეს კომპანიებს ემსახურება. ბიტფორი ჯგუფთან ერთად რის კოოპერატივს სადაზღვევო ბაზარზე ბლოკჩეინის ტექნოლოგიას გამოიყენებს. ორი კომპანია პროგრამის განხორციელებისთვის თანამშრომლობას მსოფლიოს წამყვან სადაზღვევო კომპანიებთან გეგმავს. აქვე შეგახსენებთ, რომ ბიტფორი ჯგუფი ბლოკჩეინის ტექნოლოგიის კომპანია, რომელიც მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოშიც ოპერირებს. და გადაცემის ბოლოს ნენსკრას და ნაკრას ხეობებში გამოგზაურებთ. ყველაზე ხშირად ამ ადგილების ენერგეტიკულ პოტენციალზე მახვილდება ხოლმე ყურადღება. გამონაკლისები არც ჩვენ ვართ, მით უმეტეს რომ ნენსკრაჰესი ბოლო პერიოდის ყველაზე მსხვილი ენერგოპროექტია, რომელიც ამ ხეობაში წარმატებით ხორციელდება. თუმცა დღეს ანალიტიკამ სულ სხვა ფოკუსი აირჩია. ჩვენ გვაინტერესებს აქვს თუ არა ამ ხეობებს არამხოლოდ ენერგეტიკული, არამედ ტურისტული პოტენციალიც, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ადგილზე ნენსკრაჰესის მშენებლობის პარალელურად ინვესტორი ტურისტული მიმართულების განვითარების ხელშეწყობასაც გეგმავს. დავით ჯალაღონია მოიარა ხეობები და ახლა შეეცდება თქვენც დაგარწმუნოთ, რომ საფეხმავლო ტურიზმისთვის ეს ადგილები ძალიან მიმზიდველია. დილის 7 საათი. პეიზაჟი ჭუბერიდან. საუკეთესო დრო იმისთვის, რომ ზემოსვანეთის ამ მიდამოების გასაცნობად მგზავრმა დღე დაგეგმოს. ჭუბერის თემში 10 სოფელია. ყველაზე კეთილმოწყობილი კი ცენტრია. ასე უწოდებენ ადგილობრივები ტერიტორია, სადაც კულტურის ცენტრი, სკოლა, საბავშვო ბაღი, ბოლო წლებში აშენებული ტაძარი და დასახლებისთვის აუცილებელი რამდენიმე ინფრასტრუქტურული ატრიბუტია. ტურისტული მარშრუტის დაგეგმვაც აქედან იწყება. ჭუბერის ცენტრში შემოსული შემთხვევაში თქვენ გზა და აუცილებლად ნახავთ
ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის საინფორმაციო დაფასადაც არის მოცემული გარკვეული ინფორმაცია ჭუბერის თემის სოფლებში გარდამავალი საფეხმავლო ბილიკების შესახებ და ერთ-ერთი ასე ვთქვათ მარშრუტია აქვე აღნიშნული სოფელი ქვემო მარღი უთვილის უღელტეხილი სოფელი ნაკრა ბოლო გაჩერებით ამავე დაფაზე არის მცირე რუკა სადაც არის აღნიშნული ინფორმაცია საფეხმავლო ბილიკების სირთულეების შესახებ მაგალითად ყვითელი ფერით არის მონიშნული მარტივი წითელი ფერით საშუალო სირთულის და ლურჯი ფერებით რთული საფეხმავლო ბილიკების შესახებ ინფორმაცია. რა სირთულისაც არ უნდა შეგხვდეთ გზა, დროის მოსაგებად ავტომობილი მაინც დაგჭირდებათ, თუნდაც იმისთვის, რომ სასტუმრომდე მიხვიდეთ. ჭუბერში ყველაზე ტევადი სასტუმრო გია ვიბლიანს აქვს. თუმცა უკვე დაკავებულია, რადგან ნესკრას ხეობაში ნესკრა ჰესი შენდება და მის უცხოელთ თბილისელ თანამშრომლებს ათვისებული აქვთ იქვე მდებარე ისეთი აგროტურისტული ელემენტებით, როგორიც არის საკალმახე. შესაბამისად მფლობელს მოტივაცია გაუჩნდა და გაფართოვებასაც გეგმავს. სასტუმროს გადაკეთება ხეობაში სასტუმრო საერთოდ არ იყო. არასოდეს უნდა სასტუმრო და აქედან გამომდინარე გადავწყვიტე ამეშენებინა. მიუხედავად იმისა, რომ გზები მაშინ საერთოდ არ იყო აქეთ. ანუ სამხედიანი კამაზებით მარტო შესაძლებელი იყო აქ სამშენებლო მასალები ამომეტანა. და იმის მერე დაიწყო ნენსკრაჰესის მშენებლობა. ნენსკრაჰესის მშენებლობა რომ დაიწყო, მერე გზები გააფართოვეს, უკეთესი გზები არის ახლა. თუ ჩამოდიან ხალხი სამუშაო ნენსკრაჰესზე, კოლევებზე დადიან ჯერჯერობით, ისინი ბინავდებიან აქ ჩემთან არის. ამ კონკრეტული საქმიანი დანიშნულების გარდა გია ტურისტებს იშვიათად ხედავს. ამიტომ შესაბამის უწყებებს საცალფეხო ბილიკების დაგეგმვას და განვითარებას ურჩევს. ახლა ამჟამად არ არის ტურიზმი ჭუბერში, არ არის განვითარებული, იმიტომ რომ საცალფეხო გზების არ არის გაკეთებული, მთებზე, ბუგებზე დატანილი არ არის ეს არაჩვეულებრივი ადგილებია, ნენსკრის ხეობა, ზემოთ ახლა ეს ვიწრო ხეობა არის, ახლა დასახლება რაც არის, ვიწრო ხეობაა და ამ დასახლების მერე ფართოვდება ეს ხეობა, იქ ნენსკერი ქვია ამ ხეობის ბოლოს და დავარი. ეს ორი ხეობა რომ აითვისოს იქით, რომ გაკეთდეს საცალფეხო გზე ბილიკები, რომ გაკეთდეს იქით, ჩემი აზრით დაინტერესდება ტურისტი და გადასასვლელი არის მე კიდე ნაკრაში. და იქით საჯიხოებიც არის, ბუნებრივი ტბებიც არის, ხელშეუხებელი ბუნება არის იქა და ტურისტებს ჭუბერში მხოლოდ მთები და ხეობა არ ელოდება. აქ საითაც გაიხედავთ ისტორიას დაინახავთ. ზუსტად ისე ცხადად, როგორც ეს საქმის კურსის კამერა ჭუბერის თემის სოფელ ლახამში, გოგა ჩხეტიანის კარმიდამოში მოახერხა. მასპინძელი გვიყვება, რომ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან არქეოლოგებმა გასულ წელს ჩატარებული სამუშაოებით სავარაუდოდ ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-4-5 საუკუნეების ცივილიზაციის კვალს მიაგნეს. აღმოჩენილი იქნა აქ რკინის გადასამუშავებელი ქურები არის ფაქტიურად, როგორც თვითონ იძახიან. თარიღდება ალბათ დაახლოებით თვითონ ციტყვებით გეუბნებით მე-4-5 საუკუნე ჩვენ წელთაღრიცხვამდელი არის. და დაწყებულია ამაზე მუშაობა, აქ ფაქტიურად ჩამოყვანილი ყავდა სტუდენტები და სამუშაოები ჩაატარეს. თქვენ მზად ხართ, რომ უფრო მასშტაბური ექსპედიცია? რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ და მასპინძლოთ ამ ყველაფერს და ჩვენ მზად ვართ, რომ მასპინძლოთ და მოხარული ვიქნებით, რომ ჩამოვიდნენ და გააგრძელონ მუშაობა. ტურისტების დღიური შესავსებად მხოლოდ არქეოლოგიური მასშტაბები არ გმარა, ამიტომ გზა გრძელდება. ჭუბერის თემის სოფლებში გადაადგილებისას თქვენ გზად აუცილებლად შეხვდებით ჟავე წყლებს და ერთ-ერთი ასეთი ჭამ მდებარეობს ჭუბერის ცენტრიდან სოფელ ტიტამდე მისასვლელ გზაზე. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ჟავე წყლები სასარგებლოა კუჭნაწლავის სისტემის მოწესრიგებისთვის, თუმცა ის დიდი რაოდენობით რკინას შეიცავს, ამიტომ ზომიერად უნდა მივირთვათ. ზომიერებას აქ თუ მოხვდებით, გარემო შეფასებისას ნუ დაიცავთ. ეს უკვე ნაკრას ხეობა, დაახლოებით 120 კომლით. დღევანდელი დასახლების ფესვები 19 საუკუნის დასაწყისთან მიდის, თუმცა ამ ადგილებში სიცოცხლის კვალი იმდენად ხნიერია, რომ ადგილობრივებს ლეგენდების მოსაყოლად მთელი დღე არ ეყოფათ და არც დაეზარებათ. აქ ჩვენი გიდია როდამ გვარმიანი, ამიტომ საქმის კურსისთვის ექსკურსია იმ მიდამოებში ინაცვლებს, სადაც დრომ კვალი პრაქტიკულად ვერ დაამჩნია.
მოკლედ ეს არის სიძველის გამოქვაბული, ადგილობრიობები ამ ადგილს უწოდებენ სიძველის გამოქვაბულს, რომელთან დაკავშირებითაც ბევრი მითი და ლეგენდა არის დაკავშირებული. ერთ-ერთი ვერსიის თანახმად ეს ადგილი უკავშირდება ერთ-ერთ მთას, რომელიც კილომეტრებით არის დაშორებული ამ ადგილიდან. და ეხლა რამდენი მეტრია? ნუ ხა შენ შეგვიძლია შევიდეთ რაღაც სიღრმეზე. ერთ-ერთი ვერსიის თანახმად ეს შეიძლება ყოფილიყო განსაცავი ლომიანობის დროს. მეორე ვერსიაც არის, რომელიც უკავშირდება, ანუ შეიძლება ყოფილიყო ეს ბერების საცხოვრებელი კელია. ანუ ამ გამოქვაბულში არის ბევრი სხვადასხვა ოთახი, ოღონდ ნაწილობრივ ჩანგრეულია ეს ოთახები. ამ სოფლის ვთქვათ მაცხოვრებლები, წინაპრები ჩადიოდნენ და ერთ-ერთი გადმოცემის თანახმად ერთ-ერთ ოთახში იყო ქვის მაგიდა, მრგვალი მაგიდა, რომელზეც სხვადასხვა ამოცნობი იეროგლიფები იყო დაწერილი. აქ ცნობის მოყვარეების საქმე მთავრდება. ამ ისტორიას ალბათ პროფესიონალები მიხედავენ. ჩვენი ერთდღიანი მარშრუტი კი დასასრულისკენ ისევ ჭუბერში ბრუნდება და ბოლო შტრიხებისთვის სოფელ ზედა მარხში ინაცვლებს. ორი მიზანი გვაქვს: დავდგეთ გორაზე, სადაც შესაძლოა საუკუნეების წინანდელი ცივილიზაცია იმალება და გადავიღოთ, როგორ ჩადის მზე ჭუბერის მთებში. ამ მიზნის მიღწევაში მძღოლი განსაკუთრებით გვეხმარება. ჩვენ ჭუბერის ცენტრიდან დაახლოებით 30 წუთია უკვე მოვდივართ და ბოლო დანიშნულების პუნქტი ჩვენთვის არის სოფელი ზედა მარღი, რომელიც ამ თემის სოფლებს შორის ყველაზე მაღალ წერტილზეა დასახლებული და თქვენ ხედავთ რა პირობებში გვიწევს ზებზე სიარული. ამოვედი ჭუბერის ცენტრიდან, ჩემს უკან როგორც ხედავთ არის მთელი ხეობა და ჩვენ ახლა ვართ სოფელ ზედა მარხში. აი ამ გორაზე, სადაც მე ვდგავარ, გადმოცემის თანახმად ადგილობრივები ამბობენ, რომ ერთ-ერთი ვერსიის მიხედვით იყო ოქროს სამჭედლო. ეს ფაქტი, როგორც თავად გვიყვებიან, არ დასტურდება რაიმე კონკრეტული მონაცემით, მაგრამ მათი გადმოცემით მიმდებარე ტერიტორიაზე ამ სოფლის არაერთი ოქროს მონეტა აღმოჩენილი. არქეოლოგები ამ ბოლო წლების განმავლობაში ადგილზე აღარ მუშაობენ. ისტორიის ყველა ეტაპს და მხარეში ყველა ოჯახს აერთიანებს სვანური ლილე, სადიდებელი ჰიმნი მზეს, როგორც გადარჩენის იმედს. სვანურ დიალექტზე გავრცელებული სტრიქონების თარგმანის არაერთი ვერსია ცნობილი, ზოგიც კომბინირებულია და ერთ-ერთი ასეც იკითხება. თეთრო მზეო, ჩვენ და იმედად რონინობ ცაზე, 1000 წელი გადიდებთ ასე. დიდება შენდა, დიდება შენდა, გვარიდე სუსხი სენი და სევდა. ნუ მიგვატოვე პირმშოთა შენთა, იმედით სავსე, შენ კი ჩადიხარ, დიდება შენდა. კადრებით და ნისკრას და ნაკრას ტურისტული პოტენციალის ანალიზით დავასრულეთ გვიან საღამომ, შემდეგ პარასკევს შევხვდებით მხოლოდ ორიგინალი თემებით და ექსკლუზივებით ანალიტიკაში. დროებით.